სახელითა მამისათა დაძისათა დასუნისა წმინდისათა ჩვენთან არის მერთი გილოცავთ მართვის დაწყებას გილოცავთ დღევანდელ დღეს მათე მახარებელისა და მოციქულის ხსენებას დღეს სახარებად მოისმინეთ და ალბათ სახლის კუთხეებისას საკითხული სახარება ყველას გვახსენდება რომ მეზვერე იყო და იმ დროს მეზვერეები ძალიან არ უყვარდათ ძულდათ ებრაელებს იმიტომ რომ რომის იმპერიის სამსახურში იყვნენ და სახელმწიფო გადასახადს ხარკს კრებდნენ და ალბათ ცოტა მიკერძოებულებიც იყვნენ ალბათ ცოტა მიკერძოებულებიც იყვნენ და ალბათ იმაზე მეც არ წმენდა რაც რო ევალებოდა და ამიტომაც ძალიან არ უყვარდათ უფრო მეტი ზულდათ და მეზვერეებთან ლაპარაკი საერთოდ იუდეველებისთვის აგზალულიც კი იყო ჯორდ და პავლე მოდის და ევნება ზაკე ისრაფე იმიტომ რომ დღეს შენთან სახლში მომიწევს მოსვლა და ინახით ტრაპეზზე ჯდომა და მართლაც მიდის ზაკესთან და იქ ძალიან ბევრი მეზვერე იკრიბება და ახლობელი ადამიანები დრტვინავენ იუდეველებს ჯული და არღვიო და ამ დროს ზაკე მათ დგება და იძებს უბალო ვიღაცას ცილი დავსამე და ორი წელის მაგივრად უფრო მეტი წავართვი და ეხლა ორი სანაცვლოდ ოხს მიცემ და დაუბრუნებ გება უფალი და ამბობს დღეს იქნა ცხოვრებაი სახლისა ამის ამეთუ ესეცა შვილი აბრაამისი არს ანუ სიმართლის რა არის ეს სიმართლე ყოველთვის ვიზახით რომ იოანე ნათლისმცემელი მოვიდა მათ დღეთა შინა და დაიწყო ქადაგება შეინანეთ რა თუ მოახლოებულ არს ჯერ კიდე პირველ საუკუნეებში ვარცხილებენ მახარებლები მოციქულები წმინდა მამები რომ ახლო არ ჟამი და შეინანეთ იმიტომ რომ არავინ არ იცის როდის მოვიდეს აი ეს დღე კანკითხვის დღე უფალი ამბობს როგორც სახლის პატრონმა არ იცის ქურდი როდის მოვალ და ამიტომ ყოველთვის ყოველწამიერად ფხიზლოს ისე არის ჩვენი ამ წუთის სოფელში ყოფნა და ცხოვრება არ ვიცით როდის მოვა ეს დრო კანკითხვის დრო და ამიტომაც უნდა შევინანოთ ყოველ წამიერად რომ როცა არ უნდა მოვიდეს ეს დრო მზად ვიყოთ რომ ქრისტიანობითი აღსასრული ვისწავლოთ უფლისაგან აი დიაკვანი ხშირად ლოცვებზე გესმით კვერექსის მუხს ამბობს და ღვთისინაშე ეს პასუხის გება სიტყვის გება იყოს ჩვენი უფლისთვის სათვა შემწნარება და ეს დრო როდის მოდის? მოდის მათთვის, რომლებმაც შეინანეს, თავისი თავი დაინახეს და გონებაში, გულში. უფალს განუცხადეს, რომ იმ წამიდან, რა წამიდანაც მათ დაინახეს თავისი შეცდომა, რომ შეიცვლებიან, შეცვლიან თავის შინაგან გუნებას, მიდრეკილებას ამაო საზრუნავებისა და ბიციერი მანკიერი ჩვევების მიმართ და ეცდებიან რომ ღვთისადიდებლად ღვთისსათნოდ იცხოვრონ. ეს არის ის დრო, რომელიც ყოველ წამიერად მოციქული რო ამბობს. იმ დროს მათ დღეთა შინა მოვიდა იოანე ნათლისმცემელი და იქადაგა რომ შეინანეთ. აი ეს პერიოდია. კონკრეტულად არ არის ნათქვამი რომელი იქნება. იმიტომ რომ არავინ არ იცის ეს დრო. უფალმა იცის ხოლმე. არც ანგელოზებმა არ იცი. ამიტომაც გვაფრთხილებს უფალო შეინანეთ ყოველ წამიერად რომ რა დროსაც არ უნდა მოვიდეს უფალი მზად იყოთ. სვანაერადაც ამბობენ რომ შესამოშელსიც ნახავს უფალი ვიციანში თუ ნათლით მოსულში. აი იმ შესამოშელში ანუ სულიერ შესამოსელზე ლაპარაკი განგიკითხოს და მოგთხოვოს პასუხი. მოკლედ მათე მახარებელმა დაარიგა მთელი თავისი ქონება, გაყვა უფალს და შეიქმნა მისი სიტყვის ამ ხადაგებელი
და მისი ერთგული მოწაფე. და ბევრ ქვეყანაში იქადაგა და ბოლოს მოწამეობრივი ასასრული მიიღო. და ეთიოპიაში დღეს ხსენება არის. ეთიოპიის ეკლესიის მღვდელმთავარია. მათე დაარქვეს მას ნათლობით. იმიტომ რომ ფუბიანე იყო წარმართი მეფე, რომელიც არ ერწმუნა მახარებლის მიერ ასრულებულ სასწაულებს და იმ საზომით, რომ აი თვალნათლივ ასრულებული სასწაულიც კი მისთვის საკმარისი არ აღმოჩნდა. მოგლედ ქრისტიანობის ქადაგებისთვის მათე მახარებელი, რა თქმა უნდა, დაატყვევეს, დაუწყეს სამება, დააწვინეს მიწაზე ჯვრის სახით, განართეს მიწაზე, დაულოსნეს ხელფეხი, დააყარეს ფიჩხი, გოგირდი და კუბრი და წაუკიდეს ცეცხლი. მაგრამ ნახეს, რომ ცეცხლმა ვერაფერი ვერ ამო. მაგრამ მეფე არ ირწმუნა ეს და ეს სასწაული მიაწერა მათე მახარებლის ჯადოქრობას და თავისი ღმერთების მოწყალებას. მაგრამ როდესაც რო ცეცხლი ჩაქრა, მათე მახარებელი ქადაგებდა და ასწავლიდა კიდევ ქრისტეს მცნებებს და არც ეს გახდა საკმარისი და მაინც მოაკვლევინა. ბევრი მოინათლა, ბევრმა ირწმუნა ქადაგებით, მაგრამ მეფე დარჩა მხოლოდ უკარება და სიბნელეში. და მართლაც დასაჯეს ახარებელი და გადაუწყვეტეს წყალში გადაგდება, ზღვაში. და თქვა, თუ მეფე იძახის, აი ეხლა ღმერთი მას, რომელსაც ქადაგებს, შეეწია და უნებელი გამოა მისი ნაწილები, მაშინ ვირწმუნე. საოცარი ყველაფერი მოახდინა ღმერთმა აღასრულა და ერთი რაღაცა კიდე საზომად დაუდო, თითქოს ეშმაკმა გამოსა და კიდე აი ამ ფუბიანეს, შემდეგში მათე ეპისკოპოსის სული და სარწმუნო. და მართლაც ბახარებლის მიერ ცოტა ადრე ნაკურთხმა ეპისკოპოსმა ღამით ნახა მათე მახარებლის ჩვენება, რომელმაც უთხრა, რომ ამა და ამ ადგილზე მოხდებოდა მისი ნაწილების გამოტანა წყლის მიერ და მეფესთან ერთად მისული. მართლაც მივიდა და ნახა. დაემხო, შეინანა, აღიარა თავისი დანაშაული, მოინათლა, საოცარი საქმეები აღასრულა და შემდეგ დასტოვა თავისი სამეფო დიდება და გახდა მონაზონი მოძღვარი. ანუ დელ მონაზონ. შემდეგ აკურთხეს ეპისკოპოსად და მათე მახარებლის გამოცხადებითვე ფულბიანე ყოფილი მახარებელი პროფესორეთ მონაზონი მათეს მახარებელმა უთხრა, რომ ის უნდა ყოფილიყო ეთიოპიის ეკლესიის წინამძღოლი ეპისკოპოსი. და აი ამ გამოცხადებით ის ხდება თავისავე ქვეყანაში თავის ქვეყანაში არსებული ეკლესიის ეპისკოპოსი. საოცარია ღვთისგანგებულება და საოცარია მის მიერ მოწყალებით და სულგრძელებით ასრულებული საქმეები, რომელსაც ჩვენ გვიგზავნის, გვაძლევს და გვანახებს. უფლისა მოთმინება უსასრულოა, მაგრამ ჩვენთან ურთიერთობისთვის ღმერთი უშვებს ჩვენს დაცემებს. კი არ გჯის, უბრალოდ უშვებს ამ დაცემებს, რომ ამ დაცემებით დავინახოთ ჩვენი თავი სინამდვილეში თუ როგორები ვართ. იმიტომ რომ თითოეულ ჩვენთან გავსო თავის თავზე მხოლოდ კარგი წარმოუდგენია და კარგს ფიქრობს. მაგრამ ღმერთი უშვებს ამას, რომ დაგვანახოს ჩვენი თავი და ჩვენში სინანული გამოიწვიოს და აღძრას. და ვინ სინანულით მივა, ის აი ეხლა ნახეთ, ეთიოპიის ეკლესიის ეპისკოპოსი მათესავით იქნება. ვინ სინანული ნახა, მეზვერე ზაქესავით მახარებელი გახდება. იმიტომ რომ
თავისთავად დაინახოს და დაინახოს ყველაზე მთავარს, რომ ყველაფერი ცუდი სოფელში წარმავალია, გარდა ერთისა. ამ ცუდი სოფელშიც, მიუხედავად იმისა, რომ მართლა დილის ცვარივით არის ჩვენი სიცოცხლე და ბალახივით არ ვიცით, როდის ჩაიგდება, ჩაიყრება თონეშიდან, მხოლოდ ყვამლიღა განხარდება სივრცეში, ჰაერში, აი ამ ესეთ წუთის სოფელში, რომელიც თავისთავად ჩვენიერია, იმიტომ რომ ღვთისქმნილებაა და ღვთისა შემოქმედების ბეჭედი აზის მთელს წუთის სოფელს, ქვეყანას, აი ამ წუთის სოფელში ერთია განუქარვებელი მხოლოდ მადლი ღვთისა, რომელიც დაივანებს იმ სულსა და გონებაში, სადაც არის მადლობის სიტყვა უფლისა მიმართ. ყველა დროს ივანე ოქროპირის ხსენება იყო სულცოტახნის წინ. რა დაითმინა და როგორი გულსავსე იყო მის რწმენა და სრული, რომ გადასახლებაში, როდესაც იგი შორეულ ქვეყანაში, საქართველოში, კომანში, აფხაზეთში გადაასახლეს, ბოლო სიტყვები იყო: დიდება და მადლობა ღმერთს ყველაფრისათვის. ვისაც შეუძლია განსაცდელში თქვას ეს სიტყვები, მასთან მადლი ღვთისა ყოველთვის იქნება. და ჩვენ კი პირიქითა ვართ, როცა გვიხსენს და კარგად ვართ, მაშინ საერთოდ არ გვახსენდება, როცა რაღაცა გაგვიჭირდება, მაშინ ვიწყებთ ღვთისადმი ვედრებას, რომ ვითხოვთ შეცდებას. მაგრამ უფალი ამბობს, ყოველ წამიერად, ყოველთვის უნდა მადლობდეთ ღმერთს. როგორც ზაქე, იმიტომ რომ მეზვერე იყო, ყველა ლანძღავდა, ყველას ზულდა, მაგრამ ამ მეზვერის გულს იმედი ჰქონდა ღვთის მოწყალების. და აი ამ გულის გერით იგი ხვდება უფალს და უფლის მადლიანი ხელი შეეხება მის მადლიერ გულსა და გონებას. ღმერთს ვთხოვთ, რომ მოსცეს ჩვენ ყველას ღვთისადმი მადლიერება და მადლი უფლისა, რომ ყოველთვის, ყველა დროს, ყველანაირ განსაცდელში, ყველანაირ სიხარულში მადლობდეთ ღმერთს, იმიტომ რომ თუ რამ ვიხარია და სიკეთეს ვხედავთ, მას ეკუთვნის და ჩვენ გვინაწილებს. თუ რამ განსაცდელს ხედავთ და ვგრძნობთ, ეს ჩვენია, ჩვენ გვეკუთვნის და უნდა დავფიქრდეთ, თუ რატო დაუშვა ღმერთმა. თუ სწორი პასუხი ვნახეთ, მადლი მაშინ ჩვენთან არის, ღვთით. და ამიტომაც ისევ დიდ მღვდელმთავარსა და მამას, ეკლესიის მამას დავეს ესწრებით, ყველაფრისათვის ყოველთვის მადლობდეთ ღმერთს, რომ ღვთის მოწყალება არ დააყოვნოს ჩვენი სიტყვის მოსმენა და ჩვენი სული სასაშენებლად ჩვენი მოთხოვნილი მადლისა გამოგზავნა. მეთმა დააგოცოთ და გაგახარეთ. მომდენო კვირას არის დიდი საუკუნო დღესასწაული, დაძრად მიყვანება, მოცვას დავიწყებთ 3 საათზე და პარასკევს იქნება ჩვეულებრივ 10 საათზე სადღესასწაულო სახურება. მეთმა გაგახაროთ ორსა სოფელში ღვთისადმი მადლიერებითა და ღვთისგან გამოგზავნილი მადლით, ასდაუკუნისამდე. ამინ. ამინ.